რუსული რუბლის დევალვაციამ ქართული კომპანიები და აზარალა რუბლის გაუფასურებამ ადგილობრივი მომხმარებლის მყიდველობითი უნარი შეასუსტა, შედეგად ქართული პროდუქციის გაყიდვები შემცირდა. ქართველი ექსპორტიორები პროდუქტის გაძვირებას და ექსპორტის შემცირებას არ გამორიცხავენ. ექსპერტები კი ქართული კომპანიების მიერ ალტერნატიული ბაზრების ათვისების აუცილებლობაზე საუბრობენ. რუსეთში სავალუტო კრიზისი ისევ გრძელდება. სავალუტო ჯიხურებში ევროსა და დოლარის დეფიციტია. Ვენის კომპანია შუხმან ვაის ჯორჯია ერთ-ერთია, რომლის გაყიდვებმაც რუსეთში სავალუტო კრიზისის ფონზე მნიშვნელოვნად იკლო. საახალწლოდ გაზრდილი მოთხოვნის მიუხედავად პროდუქტის რეალიზაცია შეფერხებულია. კომპანიაში აცხადებენ, რომ ჭიანურდება რუსი პარტნიორებისგან თანხის ამოღების პროცესიც. შუხმან ვაინსში არ გამორიცხავენ, რომ ახალი წლიდან რუსეთში ღვინის ექსპორტი 40-50%-ით შეამცირონ. Рублис гауфасорებამ გამოიწვია ის, რომ შემცირდა გაყიდვები, ის, რომ ჩვენ პარტნიორებს რუსეთში უჭირთ თანხების ამოღება ქსელებიდან და ასე ვთქვათ ობიექტებიდან, რამაც რასაკურველი კიდევ ერთხელ დაგვანახა ის, რომ ბაზრის დივერსიფიკაცია აუცილებელია, უჭირთ გადმორიცხვები, უჭირთ ჩვენს თანხების ამოღება და მიმდინარეობს მოლაპარაკებები და გადავადებაზე სამუშაოები მათთან, რომ რაღაცნაირად დავალაგოთ ჩვენს ურთიერთობები მათთან. რუსეთში შექმნილი სავალუტო კრიზისის გამო შეფერხება ყველა ექსპორტიორ კომპანიას შექმნა. ექსპორტის განვითარების ასოციაციაში აცხადებენ, რომ ზოგიერთ პროდუქტზე ფასები გასამმაგებულია, ხოლო მოსახლეობის მსყიდველობითი უნარი შემცირებული. ასოციაციაში განმარტავენ, რომ რუსი პარტნიორები რუბლის კურსის დასტაბილურებას ელოდებიან და თანხების გადმორიცხვას არ ჩქარობენ. იმპორტორებს უჭერთ, რომ გადმორიცხონ თანხები, ვინაიდან დოლარის მყიდვაზეც არის სერიოზული პრობლემა. ქვეყანაში არის პანიკა და შეფერხებული არის ეს ტრანზაქციები. აქედან გამომდინარე, მან ვინც ვერ მოასწრო ჯერ დავთქვათ, არ მიიღო წინასწარ შეკვეთის თანხა ჩარეცხვის სახით და ეხლა ელოდება, სავარაუდოდ აქვს პრობლემა. ექსპერტი ირაკლი ლექვინაძე ფიქრობს, რომ რუსეთში არსებული ეკონომიკური მდგომარეობა ქართულ საექსპორტო ბაზარზე ნაკლებად დაისახება. მისი განმარტებით ქართული პროდუქციის ექსპორტი რუსულ ბაზარზე მხოლოდ 10% შეადგენს. ირაკლი ლექვინაძის თქმით, ქართულ კომპანიებს ალტერნატიული ბაზრების ათვისება მოუწევთ. იმ კომპანიებს, ვინც დღეს პროდუქტს ყიდიან რუსეთის ბაზარზე, რა თქმა უნდა, გაყიდვებზე ეს იმოქმედებს, რადგანაც რუსეთის მოსახლეობის მსყიდველობით უნარიანობა არის მკვეთრად შემცირებული, რადგანაც რუბლის გაუფასურება ხდება ყოველდღიურ რეჟიმში და ჯერჯერობით არანაირ წინაპირობა რო ეს პროცესი დასტაბილურდეს, პრაქტიკულად არ არსებობს. მე ვფიქრობ, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის უფრო დიდი პრობლემაა გზავნილები, რადგანაც საკმაოდ სოლიდური ნაწილი მოდის რუსეთიდან და რუსეთში დოლარის დეფიციტის პირობებში საკმაოდ გართულებულია გზავნილების გამოგზავნება. რუსეთის სავალუტო ბირჟაზე რუბლის კურსმა გუშინ მორიგი კატასტროფა განიცადა. ერთმა დოლარმა 80 რუბლს, ევრომ კი 100 რუბლს მიაღწია. სავალუტო გადამცველ პუნქტებში ევროსა და დოლარის დეფიციტია.